ზუსტი ფეიქის გამიარო ვაქცინას ადამიანებს ჩიპავენ. ამბობენ ასე ერთიზმის რომ კინოთეატრს აღვადგენთ და რესტავრაციას გაუკეთებთ, მაგრამ როგორც ხედავთ, ფაქტობრივად ისევ არ არის კინოთეატრი. აუზადებენ არასწორ ინფორმაციას ყალბი აკაუნტებით. რო კავშირთ შევალთ დაკავონდება ერთ კესიანთა ქორწინება. ხშირად არის ფეიქი ინფორმაციები რამე პროდუქტზე, რომელსაც არ ეკონებენ და ამით ხალხს ატყუებენ. ინფორმაცია გამიგია, რომ ბათუმის ყველა მუში იდებოდა.